Hey, მეგობრებო, მე ნიკა ვარ და ალბათ გქონიათ ისეთი შემთხვევა, როდესაც ახალი ლეპტოპის შეძენა გსურთ. არჩევანი კი იმდენად დიდია, რომ იმერთის გამორჩევა ძალიან ჭირს. იმ შემთხვევაში თუ კი პროფესიონალური სამუშაოსთვის ეძებთ ლეპტოპს, ეს ვიდეო ნამდვილად გაგიადვილებთ არჩევანს. გაიცანით, ეს Dell-ის ახალი XPS 15-ია. XPS 15-ის ვიზუალი წინა წლებთან შედარებით დიდად არ შეცვლილა. ლეპტოპის დიზაინი კვლავ ძალიან ლამაზი, მინიმალისტური და ამავდროულად უტილიტარულია. ხო, ანეწყობის ხარისხი სხვა Windows ლეპტოპებთან შედარებით ბევრად უფრო მაღალია და ეს მყისიერადვე იგრძნობა მოწყობილობის პირველი გამოყენებისას, რადგან ის ძალიან მყარად, სტაბილურად და რაც მთავარია პრემიალურად იგრძნობა. ზემოთქვამად კორპუსი ალუმინისგანაა დამზადებული, თუმცა ანაწყობის ხარისხის ერთადერთი მინუსი ისაა, რომ ლეპტოპის ერთი ხელით გახსნა პრაქტიკულად შეუძლებელია, რაც ცოტათი უცნაურია. გახსნისას კარბონის მატერიას ვევლინებით, რომელიც მოწყობილობას არა მხოლოდ ტანკივით იძლიერეს, არამედ ძალზედ სასიამოვნო ტაქტიურ გამოცდილებას მატებს და ზოგადად მასზე ხელების დავაგება ცივი მეტალის კორპუსთან შედარებით თავისებურად თბილი და მიმზიდველია. ყოველივე ამის გამო კი კლავიატურასთან შეხება და განსაკუთრებით მასზე ბეჭდვა ძალიან კომფორტულია. კლავიატურის ქვემოთ დიდი ზომის touchpad-ია, რომელიც დამაკმაყოფილებლად კაპუნობს და Windows Precision დრაივერებითა აღჭურვილი კომფორტული ჟესტებისთვის და ზოგადად touchpad-ის იდეალური გამოცდილებისთვის. ჩართვის ღილაკში კი თითის ანაბეჭდის სენსორია დამოული, რომელიც ძალიან სწრაფად მუშაობს. როგორც კი სამუშაო შეუდგებით, აღმოაჩენთ, რომ აქ პორტების საკმაოდ მდიდარი არჩევანია. არის ორი USB-A პორტი, HDMI, SD ბარათის სლოტი და USB Type-C Thunderbolt 3-ის მხარდაჭერით. სხვა სიტყვებით, აქ ყველაფერია, რაც პრო კატეგორიის ლეპტოპს უნდა დასჭირდეს კიდეც. ფილმების ყურება, თამაშების თამაში თუ კონტენტთან მუშაობა ძალზედ სასიამოვნოა XPS 15-ის Infinity Edge IPS ეკრანის ხარჯზე, რომელიც გამოირჩევა წვრილი ჩარჩოების ზომისა და ხარისხის უნიკალური კომბინაციით. ზომას რაც შეეხება, ის აქ 15 ინჩიანია, თუმცა უწვრილესი ჩარჩოების გამო ამხელა ეკრანი 14 ინჩიანი ლეპტოპის კორპუსშია ჩატეული, რაც კომპაქტურობის მხრივ ძალიან დიდი პლუსია. აღნიშნულ კონფიგურაციას Full HD რეზოლუციის უთაჩქრინო ეკრანი და გლუვი ზედაპირი აქვს, თუმცა ხელმისაწვდომია ასევე 4K ვერსიაც თაჩქრინით. აქ უკვე გემოვნების მიხედვით, თუმცა ყველა შემთხვევაში ეკრანი ძალიან ნათელია. თანაც იმდენად ნათელი, რომ ძირითადად სულ 50%-ზე მქონდა და 100%-ზე განათება უიშვიათეს შემთხვევაში თუ დამჭირდა. ფერებს რაც შეეხება, ძალიან მომეწონა ეკრანის თეთრის ბალანსი, რადგან ის ცოტათი სითბოსკენაა გადახრილი და გამოსახულება უფრო ახლოსაა რეალობასთან. მას ასევე 100%-იანი Adobe RGB ფერები ახასიათებს, შესაბამისად ის იდეალურია ვიდეო თუ ფოტოებთან სამუშაოდ. XPS 15-ის აღნიშნული კონფიგურაცია მუშაობს მერვე თაობის 6 ბირთვიანი და 12 ნაკადიანი Core i5 8750H-ზე, რომელსაც მხარს 8 GB-იანი DDR4 ოპერატიული და 256 GB-იანი PCI სლოტის SSD უჭერს. მართალია ეს მინიმალური კონფიგურაციაა, თუმცა დამიჯერეთ, დატვირთული სამუშაოსთვის ესეც საკმარისია. ლეპტოპი იდეალურზე იდეალურად უმკლავდება ნებისმიერ ამოცანას, რომლის შესრულებაც არ უნდა მოგინდეთ. იქნება ეს სოციალური ქსელების ყოველდღიური სკროლვა თუ სამუშაოს პროდუქტიულად შესრულება. გრაფიკულად ინტენსიური ამოცანებისთვის ლეპტოპში Max-Q დიზაინის NVIDIA GTX 1050 Ti ვიდეო ბარათი არის ჩაშენებული. ეს რა თქმა უნდა GTX 1060-ან საერთოდაც 1080 არ არის, თუმცა 1050-იც მშვენივრად უმკლავდება პრემიერში მძიმე პროექტებს. ასევე თავისუფლად შეუძლია თამაშებიც კი დაძრას. მაგალითისთვის Fortnite-ის თამაში ულტრა გრაფიკაზე 60 FPS-ით შეიძლება და ჩავარდნილი კადრები საერთოდ არ შეინიშნება. Frame rate-ი გლუვი იგრძნობა და აქ თამაში ერთი დიდი სიამოვნებაა. ლეპტოპის ელემენტი 54 ვატ-საათიანია და Dell-ის თქმით ის 9 საათს ძლებს აქტიურ მდგომარეობაში, თუმცა ჩემი ტესტირებიდან გამომდინარე ის დაახლოებით 6-7 საათს მიძლებდა 50-75%-იან განათებაზე. Google Chrome-ის მუდმივი აქტივობით 10-მდე გახსნილ ტაბთან ერთად და პარალელურად პრემიერის შერეული აქტივობითაც. ასეთი შედეგი კი ვფიქრობ ნამდვილად შესანიშნავია. საბოლოო ჯამში Dell-ის XPS 15 ერთ-ერთი საუკეთესო არჩევანია ისეთი ადამიანებისთვის, ვისაც ლამაზი, დახვეწილი და ამავდროულად ძლიერი ლეპტოპი სჭირდებათ, რომელიც გამოირჩევა თავისი პორტატულობით, ხანგრძლივი ელემენტით და იდეალური ეკრანით. ეს განსაკუთრებით იდეალურია გრაფიკულად ინტენსიური ამოცანებისთვის, რადგან მერვე თაობის Core i7 და GTX 1050 ვიდეო ბარათი ერთ-ერთ საუკეთესო სიმბიოზს ქმნიან. ალბათ ამეთანხმებით, რომ XPS 15-ის გიგანტური ყუთის პოვნა ნაძვის ხის ქვეშ ერთი დიდი დღესასწაულია. შეგახსენებთ, რომ ჩვენთან წინა სახელმწომზადება უკვე დაიწყო, ამიტომაც გილოცავ ახალს და არ დაგავიწყდეს. იყურე წინ.